მასშტაბლებლები გაზრდილ ხელფასებს აიღებენ. მთავრობის გადაწყვეტილება ძალაშია და განათლების სამინისტრომ კიდევ ერთხელ განმარტა, ვის რა ნამატი ეხება ჯამში ზრდა ყველა პედაგოგზე აისახება. ინი მაისურაძე დეტალებით. Scolis pedagogta samodat procents, helpasis ashwalot hutasidan raslaramde, odzdahut procents samasidan otraslaramde, danarchen hut procentski minimum orasilarit moemata. Gazrdilianas gaureba sajaros colis kvela masavlebel sehebadam tlianobashi, sabaziso helpasim nishnalonat ormuts the tormeti atas the mit pedagogs moemata. Tanamat is not ili dain tegrita tirit at helpashida. Qualas wins dres, gakutileps watarit, and wits at the ima visakmashi, ertnarianas gaureba. Მოგვეცემა. Მოტივაცია ნამდვილად გვაქვს, დიახ, დაფასებულადაც ნამდვილად გვცნობ თავს. Sopo Prangishvili 28 წელია დაწყებითი კლასების პედაგოგია და ამ ხნის განმავლობაში ანაზღაურებასთან დაკავშირებული ასეთი მასშტაბური რეფორმა არ ახსენდება. Მის მსგავსად პედაგოგების უმეტესობას, ანუ 37000 მასწავლებელს ხელფასი დღეიდან საშუალოდ 500-დან 800 ლარამდე გაეზარდა. Აქედან 500 ლარით 21000-ამდე მასწავლებელს, 600 ლარით 8000-ამდე მასწავლებელს, 700 ლარით 5000-ამდე მასწავლებელს, 800 ლარით კი 3000-ამდე მასწავლებელს. Ყოველი წლის იანვარში ხელფასი გვემატებოდა, მაგრამ ასეთი უპრეცედენტო ზრდა ჯერ არ ყოფილა. Როდესაც ხელფასი გაიზარდა, შესაბამისად იზრდება მოტივაციაც კიდევ უფრო მეტად. Სამინისტროს მხრიდან ეს ნაბიჯი დროული იყო და ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ შრომას აფასებენ. Ახალი სახელფასო სისტემის მიხედვით ანაზღაურება მასწავლებლის მიერ ჩატარებული საგაკვეთილო საათების რაოდენობით, სამუშაო სტაჟით, აკადემიური ხარისხით და სტატუსის მიხედვით განისაზღვრა. Რეფორმის მიზანი მასწავლებლებისთვის ღირსეული ანაზღაურება და სკოლებში ხარისხიანი განათლების უზრუნველყოფაა. Ის მოთხოვნა, რომელიც პედაგოგებს ჰქონდათ, რომ მათი საბაზო ხელფასი გაზრდილიყო და ეს სტატუსის დანამატი რეალურად გადასულიყო საათობრივ სარგოში, რეალურად ჩვენ ხუთჯერ გავზარდეთ. Თითოეულ პედაგოგს უცხადებთ ნდობას და შრომაზე დაფუძნებულ სამართლიანი გადანაწილების პრინციპით ვაძლევთ შრომის ანაზღაურებას. მასწავლებელთა ანაზღაურების ახალი პოლიტიკა დღეიდან ამოქმედდა. Მთავრობის გადაწყვეტილებით ხელფასის მატების გარეშე არც ერთი მასწავლებელი არ დარჩენილა.